ესე იგი, მოგესალმებით მეგობრებო, კიდევ ერთხელ სახელდახელო სტუდიები არ მთავრდება და დღეს კიდევ ერთ პატარა პოდკასტის ჩაწერას ვცდით ამ გარემოში და თუ კაი გამოვიდა, მე დავდებთ. მანამდე რაც თავარია, ვალაიქებთ ვიდეოს, წერთ კომენტარს, როგორც ისიც ვათამაშებთ MacBook Neo-ს და MacBook-ი გათამაშდება 10,000 გამომწერზე, როგორც კი ავარჩევ რომელიმე ვიდეოს და მოკლედ რანდომაიზერით გამოვავლენთ გამარჯვებულს. ეხლა კი დღევანდელი ჩემი სტუმარი არის ბატონი არკადი ზურაბიანი, აწუკვე კრედოს დეველოპმენტის ჰედი და არკადის აქვს ძალიან კარგი გამოცდილება დაუგროვდა უკვე AI-ის მიმართულებით და დღეს ჩემი პირველი კითხვაც ეს იქნება, რომ მოკლედ არკო შენ უკვე რა ვიცი მინიმუმ 2 წელია რაც ვცდილობ რომ AI დანერგო ჩვენთან და ეხლა ბოლო პერიოდში უკვე ციფრებში მე კი ვიცი, მაგრამ საკმაოდ მაღალი რიცხვები გვაქვს უკვე კოდის გენერაციაზე და ეხლა მაინტერესებს საბოლოო ჯამში, მოდი ესე ვთქვათ, უახლოეს 2 წლის პერსპექტივაში რას ელოდები AI-სგან, ასე ვთქვათ, კრედოს დეველოპმენტში, რა უნდა მოგვიტანოს AI? რასაც ველოდები პირველ ამ მომავალ 2 წელიწადში ალბათ არის ის, რომ მინდა რომ AI მოგცეს ალბათ უფრო მეტი ხარისხი და კოდი გახდეს უფრო სტანდარტიზირებული. ვინაიდან AI რა თქმა უნდა იძლევა იმას, რომ შეიძლება იყოს ჰალუცინაცია, შეიძლება კოდი იყოს ყოველ პრომპტზე განსხვავებული, მაგრამ არის ხელსაწყოები, რომელთაც შეიძლება ამის სტანდარტიზირება, რულების გაწერა. თუ ამას ყველაფერს გავავრცელებთ, ეს რაღაცა ჩარჩოში შევაყენებს დეველოპერებს. თუმცა ამ ბოლო რამდენიმე კვირის ტენდენციის მერე ცოტა უკვე შიშები გამიჩნდა. კონკრეტულად შიშები გამიჩნდა იმ კუთხით, რომ შეიძლება არ ვიტყვი რომ AI რაღაც ბუშტია რომელიც ხდება არა ეგეთ რამეს არ ვიტყვი ძალიან კაი ხელსაწყოა უბრალოდ მე მგონი ცოტა უფრო ძვირია ვიდრე ჩვენ წარმოგვედგინა. გამარჯობა. ხო, ცოტა უფრო ძვირია ვიდრე ჩვენ წარმოგვედგინა. იმიტომ რომ აქამდე მე მგონი ზოგიერთი კომპანია უბრალოდ დემპინგს აწარმოებდა და ზოგი ფასი დაბალი იყო და ეხლა ნელ-ნელა ყველას უნდა მოგება. ადიან შესაბამისად იზრდება, ეხლა მაგათ ჩემ მეგობრისგან გავიგე ეხლა სტატისტიკა, ერთ-ერთ ამერიკულ სტარტაპში მუშაობს. იყენებს კურსორს, უმეტესწილად სულ ოპუსის მოდელს და წინა თვეში მხოლოდ მასზე მოვიდა ინვოისი $1,500-ზე. ან $1,500 ერთ დეველოპერის ხელფასია. ხო, ნუ დღევანდელი გადმოსახედიდან უკვე ფაქტიურად Upper Junior-ის წყალსახად და Middle-თან განსაკუთრებულის ხელფასი არის, ოღონდ ხო რა, ძალიან მაღალი დონის Middle-იც არ არის. რაც მოდი მანდ ეხა $1,500 დაიხარჯა, მაგრამ ნიშნულოვანი არის, რომ ეს $1,500 დაიხარჯა. რა შედეგი დაიდო ახლა მაგათ $1,500-ით თუ რავი სამი სინიორის შედეგი დაიდო ხო შედეგები ხო ეგეც არის მე ვკითხე მაგას და შესაბამისად ესეთი პასუხი გამცა რომ სავარაუდოდ მე ამას ერთნახევარჯერ უფრო ნელა გავაკეთებდი ამ საქმეს ანუ მაგდენი მოგება ნახა დროში მაგრამ ხარისხი თვალსაჩინო ანუ შეგიძლია ნახო ანუ კონკრეტულად ნუ ელემენტარულად ბაგების რაოდენობა უფრო ნაკლებია, ну ძალიან დიდი გამოცდილება აქვს მაგ დეველოპერს შესაბამისად იცის რა როგორ შეაფასებდა აი ეს კოდში რამდენი ბაგი ექნებოდა დაახლოებით. შესაბამისად ბაგების რაოდენობა უფრო ნაკლებია, იმიტომ რომ ინფრასტრუქტურა კარგად აქვს შექმნილი, ანუ ცალკე სპეციალური კომანდები აქვს გაკეთებული, სკილები აქვს გაკეთებული კურსორში, რულები აქვს გაწერილი მკაცრად. შესაბამისად კოდის გენერაცია ერთ სტილშია და რაღაც სტანდარტიზირებულია. კი შეიძლება, მაგრამ მე იმის თქვა მინდა რომ AI ისეთი პანაცეა როგორცაც ვამბობდით რომ ყველა პატარა სტარტაპი ეხლა ანუ შეიძლება ზოგიერთი პატარა კომპანიისთვის ან დამწყები რაღაც პატარა სტარტაპისთვის შეიძლება იყოს საკმაოდ ძვირი. ანუ მე ამის თქვა მინდა. ანუ შეიძლება დაგიჯდეს ცოტა ძვირი. თუმცა დიდი კომპანიის სტილში ალბათ ხო წევადი. ნახე, ეგ მინდოდა რა შემდეგში ეგ კითხვა მაინტერესებს, რომ ძვირი რასთან შედარებით. ანუ აი იგივე შენ ადამიანი რომელიც ბოლო 2 წელია იძახი რომ AI გვინდა, AI უნდა დავნერგოთ, ისა ესა. რას ელოდები? ანუ მოდი ეს ციფრებში გამოვხატოთ რა. ჩვენ ეხა კრედოში არის
მოდი ვთქვა 140 დეველოპერი, ფრონტი, ბექი, რა ვიცი, ყველა 100 მთელი დეპარტამენტი 140 დეველოპერი. ოკეი. და ეს 140 დეველოპერი აკეთებს რაღაც X პროექტებს დღეს, ხო? რაღაც X რაოდენობის პროექტებს გვაქვს backlog-ში. 2 წლის მერე რას ფიქრობ, ანუ რამდენი პროექტი უნდა და რამდენი პროცენტით მეტი უნდა გააკეთონ ამ ხალხმა? თქვათ იგივე, თქვათ სურო კლოდი ავიღოთ enterprise version და გქონდეთ ბევრი, ასე ვთქვათ, ისინი კულები კი არა და ტოკენები ბევრი გქონდეთ. აი რა უნდა მივიღოთ? ხო, ძალიან რთულია, იმიტომ არ ვიცით რა იქნება, მაგრამ მაგალითად აი ამ წლის ბოლომდე შემიძლია ვთქვა რა, ამ წლის ბოლომდე მე ველი დაახლოებით 20-25%-ით გაზდას პერფორმანსის. და ხარისხის გაზდას დაახლოებით 30%. ხარისხი ცოტა რთული გამოსანგარიშებელია, მაგრამ ნუ გვაქვს რაღაც მეტრიკა, რომელთაც შეგვიძლია ეს გამოვთვალოთ, მაგრამ აი ეს არის რასაც ველოდები წლის ბოლომდე და რავი, რაც უყურებ რიცხვებს ეს მიღწევადია, მართლა მიღწევადია. ნუ მაშინ წლის ბოლოს ისიც მიღწევადი იქნება, რომ დავითვალოთ რა დაგვიჯდა ეს 25% და მანდ უკვე ნათელი გამოჩნდება რა ვაკეთებ და მე უბრალოდ იმის შიში მაქვს, რომ კიდე უფრო არ გაიზარდოს, იმიტომ რომ ეხა ბოლო კულუარული ინფორმაციით ამ ყველა მოდელის წარმოებლები ჯერ კიდე არ გადიან მოგებაზე. ზოგიერთი რავი, 0-ზეც არ გადის. არა, ეგენი ჯერ კაი ხანი არ გავლეთ ჩემს. ხო და სად არის ზღვარი? ან მაშინა გაჩნდეს რაღაცა კიდე უფრო ტექნოლოგია მე ვამბობ ჰარდის დონეზე, რომ უფრო გაიაფდეს ეს, იმიტომ რომ კი ნახეთ, აი მაგალითად რევოლუციური იყო, რაღაც ძალიან ბევრი წერდა ამის შესახებ, DeepSeek-ი გაჩნდა, რომელსაც ჭირდება უფრო ნაკლები რესურსი. თუმცა, რა ვიცი, გადატრიალება არ მოახდინა, რა, ყველა DeepSeek-ზე არ არის გადასული და მეც რაც ვცადე ტესტები დიდად აღფრთოვანებული არა ვარ. მანდ მეც იქით მივდივარ, რომ მანდ ორი ვარიანტი შეიძლება რაღაც კონსპირაციის თეორია ავიღოთ, რომ რა ვიცი, ანთროპიკმა ახლა შევგვსვას ყველა კლოდზე მთელი დედამიწა და მე რა ვიცი, იმდენად ვიყოთ დამოკიდებული მასზე, რომ რა ვიცი, დაადოს $20 მაგრამ $100 თვეში და მოგვიწევს ამის გადახდა. თუ მთელი ინფრასტრუქტურები აეწყობა იმაზე, რომ დეველოპმენტი კლოდის გარეშე დეველოპმენტი აღარ იქნება, ხო, მე რა ვიცი, ბაზარს თუ თრინად დაიწყო, შემდეგი, ანუ ეკონომიკის საწყისები არის ეგ, რომ შემდეგი სტეპი არის, რომ ფასი გაგიძუროს, მაგრამ მანდაც იმხელა კონკურენცია, რომ მანდაც არ ველოდები. მე უბრალოდ იმის მეშინია, რომ რაღაცა ეს მოდელები არ გახდეს უფრო მდიდრების, მე ვგულისხმობ კომპანიის ხელსაწყოები რა. ანუ იმიტომ რომ მე ამას უყურებდი როგორც რევოლუციად, მაგალითად მე AI-ს უყურებ როგორც რევოლუციას იმ კუთხით კი არა რომ ახლა აი მაგალითს მოვიყვან რა, არის მონოპოლისტი კომპანიები, რომელიც აწარმოებენ რაღაც software-ს, რომელიც არის საშინელი, ბევრი ვიცით ეგეთი, რომელიც უბრალოდ ხალხი ყიდულობს, იმიტომ სხვა ალტერნატივა არ. ეხლა შემდეგი კითხვა, რომ კოდი დაგვიგენერირა AI-მ და თქვათ, რომ რა ვიცი, 80% კოდი გენერირდება AI-ის მიერ. ვინ უნდა გატესტოს ეს? ой, კაი კითხვაა. იმიტომ რომ ნახე მან პერფორმანსის დეგრადაციას ვხედავ რა, დეველოპერებმა თუ ძალიან სწრაფად წერეს ეს კოდი, დეველოპერებმა რა AI-მ თუ ძალიან სწრაფად წერა ეს კოდი და მოდი მაინც ვთქვათ, რომ დეველოპერმა, ხო, დეველოპერმა აწერინა სწრაფად კოდი AI-ის, ამ სწრაფად დაწერილი ფუნქციონალს სწრაფი გატესტვაც უნდა, იმიტომ რომ ეხლა თუ ბოთლნექი ტესტირების ნაწილში შეიქმნა, მანდ უკვე ხო რაღაც იმას ვკარგავთ რა, ხიბლს ვკარგავთ და მანდ მეორე თემა ჩემოდის, რომ ვაწერინოთ AI-ს, ვატესტინოთ AI-ს, ეგ მე მგონი საშიში არის, იმიტომ რომ მაგითი უკვე სადღაც ადამიანის თვალი ისეთ კრიტიკულ ინდუსტრიაში როგორც ჩვენ ხა ბანკში რაღაცები შევცვალოთ და ადამიანის თვალი საერთოდ არ მონაწილეობდეს და AI-მ გაუშვას, ეს უკვე ცოტა საშიში მგონია და რეგულატორიც არ მოგცემს ამის უფლებას ამაში და არა, მე დარწმუნებული ვარ, რომ ადამიანის ჩართულობა საჭირო იქნება, სულაც ტექნოლოგიურად შესაძლებელი იყოს ადამიანის ჩართულობა იქნება აუცილებელი, როგორც რავი, მე-20 საუკუნის დასაწყისში როცა ლიფტები გაჩნდნენ ღილაკებით, კიდე მე მგონია 5-10 წელი კიდე იდგა ადამიანი ლიფტში, იმიტომ იქამდე ღილაკები არ იყო, ადამიანი უსარაფია და იმიტომ კი არა რომ საჭირო იყო და ღილაკს არენდობოდა, იმიტომ რომ ხალხი არენდობოდა იმ ღილაკებს და უბრალოდ ფსიქოლოგიურად ჭირდებოდა. შეიძლება რეგულატორიც ეგრე იყოს, მაგრამ მეორე მხრივ AI-ში მაგალითად თვითონ ხელოვნური ინტელექტის კონკრეტულ მოდელებს არ გულისხმობ, არსებობს ესეთი ცნება და ესეთი გამოყენება, რაღაც დუბლირებული მოდელების, როცა ერთი მოდელი აკეთებს, მეორე ტესტავს და ეგეთი რაღაც არსებობს, ტანდემში მუშაობენ. შეიძლება ამის გაკეთებას გასაგებია რომ რაღაც ეტაპზე ადამიანი უნდა ჩართული იყოს ან სულ ავტომატიზაციას ახლო მომავალში არ ველი მეც
მაგრამ არის ბევრი რაღაც ხელსაწყოები, რომელიც შეგვიძლია გადაფარო ეს ყველაფერი რა. კიდე აი მაგათ დამატებითი ტესტი გავუკეთო, რომელიც გადატესტავს ამას. ხო, აი მან მივიდიოდი რომ რაღაცა ხო არ გველოდება. ზოგადად დეველოპმენტი იცვლება რა, ეხა ამაზე გვინდა, არ გვინდა, იცვლება დეველოპმენტის სტილი ისეთი აღარ არის, როგორიც ადრე იყო. შესაბამისად, რაღაცა ეს SDLC რო ავიღოთ, software development life cycle, რასაც ვეძახით, რომ იდეიდან production-ამდე ამ პროცესში რაღაცები ხო არ იცვლება, რაღაცები კი კარგად იცვლება მე მგონი და რას ხო აი იცვლება, მაგრამ მე რო იცვლება დეველოპერებს აქვს შიში. ზოგს აქვს შიში, მეორეს აქვს პროტესტი. ნუ მესამეები იყენებენ. პროტესტი ვისაც აქვს, ისინი ამბობენ, რომ მაშინ მე ოპერატორი ვარ, მე უბრალოდ დავწერო. ანუ ეგრე არ მიიღოთ. ანუ ნახე, მე რო დავიწყე პროგრამირება სადღაც 22 წლის წინ, როცა დავიწყე ამ სფეროში მუშაობა. მაშინ იყო ხალხი, რომელიც კიდე წერდა ასემბლერზე, ანუ იცოდა უბრალოდ რა, დღესაც წერენ ასემბლერზე. ხო, დღესაც წერენ, მაგრამ ნუ მაშინ იყო. არა, მაშინ იყო ხალხი, რომელსაც სხვა ვარიანტი არ ქონდა, მაგრამ მაღალ დონის პროგრამის ენებზე არ წერდა. რა, იყო ხალხი ვიცნობდი, ვისაც WinAPI-ზე წერდა, ეს ყველაზე დაბალი დონის API-ა Windows აპლიკაციების შესაქმნელად, რომელიც მე მგონი არავინაც არ იცის და არ იყენებს. მაგრამ ამავდროულად მე ვწერდი უკვე მაღალი დონის პროგრამის ენაზე. ჩემი კოდი კომპილირდებოდა და გადადიოდა მანქანურში. დიდად, აი მე ბოლო მეტნაკლებად მესმოდა იმ მანქანურ კოდში მუშაობ, მაგრამ ჩემს მე ერთი თაობის მე არც იცია როგორ მუშაობს მანქანურ კოდში. შესაბამისად, შეგვიძლია ესე შევხედოთ, ხო, ეხლანდელი მე სუმაგას ვეჩხუბები, ანუ უნდა ესმოდეთ როგორ მუშაობს პროგრამა დაბალ დონეზე, რომ იყო კაი პროგრამისტი. სტრინგი ტიპი გონია დღემდე ხოლმე. ხო, ანუ როგორ მუშაობს, მეხსიერებაში როგორ ნაწილდება, ანუ ეგ თუ არ გესმის ოპტიმალურ კოდს ვერ დაწერ. ეხლა AI-ს რაც შეეხება, AI-ზე ჩათვალეთ, რომ კიდე უფრო მაღალ დონის პროგრამირების ენაზე ვწერთ, რომელიც არის ჩვენი native ენა. მე მინახია პრომპტები, რომელიც არაფრით არ ჩამოواردება პროგრამულ კოდს. სვადებიც არის, if-ებიც არის, ყველა ის პარადიგმები, რაც გაქვს კლასიკურ პროგრამირებაში, პრომპტში შეგვიძლია გააკეთო. შესაბამისად, ის კოდი აგენერებს რაღაცა, რავი, C# მაგალითად, PHP-ს რაღაცას, ხო? თუ გინდა რომ იყო კაი პროგრამისტი, უნდა გესმოდეს C# და PHP როგორ მუშაობს, როგორ წინა თაობას უნდა ესმოდეთ, როგორ ესმოდათ როგორ მუშაობდა ასემბლერი და თქვა რაღაც უფრო დაბალი დონის პროგრამის ენა. თუ არა და იქნები ისეთივე კოდერი, როგორც არიან ეხლა ზოგიერთები, ვინც არ იციან. ერთადერთი მინუსი რაც აქვს LLM-ს, რაც უნდა ვაღიაროთ, ხო? მე როცა ვწერდი კოდს, C#-ზე და ვაკომპილირებდი მანქანურში, ის ერთი იყო. კი, კომპილატორს შეიძლება ქონდა ბაგი, არაოპტიმალური კოდი დაიგენერებდი და მანქანური და ეგრეც იყო კომპილატორებსაც ვირჩევდით, რომელი კომპილატორი გვერდშია, მაგათ C++-ზე რამოდენიმე კომპილატორი. აი, ჰალუცინაციების მეტი შანსია. ეხლა ჰალუცინაციები გაქვს. ეხლა შენ დაწერილ პრომპტს შეიძლება ქონდეს ჰალუცინაცია. აი, ეგ არის ხა ერთადერთი გამონაკლისი რა. ხო, აი მან გონია რომ მეც მაგას ვიძახი ზუსტად რომ ადრე თუ რა ვიცი ტვინში წერდით ლოგიკას ფურცელზე რაღაც ბლოკებად და მე კოდის წერა გვიწევდა, ეს კოდის წერის ნაწილი მოგშორდა, მაგრამ თუ აი ჰალუცინაციებს თუ ესე ბლოკებად დაწერ მაგალითად API-ის მეთოდებს ჩამოწერ, კონკრეტულ მეთოდს დააგენერებ, ამას გადაიტან, ერთხელ გატესტავ და გაუშვებ. ჩემი აზრით, საკმაოდ მინიმუმ 50% აგიჩქარებს საქმეს. და ძალიან კარგად დაიწერება და მანდ დეველოპერი ზუსტად იგივე საკეთებს, უბრალოდ მოშორდა უშუალოდ if-else-ის წერა რა და ექსტორია. პლუს მაგისა უნდა ეხა შემოვა ძალიან ბევრი ფრეიმვორკი, რომლითაც ჩვენ და ანუ ფრეიმვორკები AI-ისთვის, რომ წეროთ AI ვაკეთოთ AI პროგრამირება სწორად. მაგალითად, ეხლანდელი დეველოპერები ხარ, რასაც მე ვაკვირდები, ეს არის ქაოტური AI-ის გამოყენება, ანუ უბრალოდ ხსნიან tabs, ან რავი, CLI-ს თუ იყენებენ კონსოლს და წერენ. ანუ ჯერ ეგეთი არაფერ წესს არ ექვემდებარებიან, წერენ, რაღაცა დამიწერე, მე შემიცვალე, ანუ ქაოტურია. ეხლა უკვე არსებობს რაღაც სპეციალური ფრეიმვორკები, რაღაც პარადიგმებს, მაგალითად OpenSpec-ი არის, SpecKit-ი არის, ესეთი კიდევ ეგეც უფრო პოპულარულია. რომლებიც ჩარჩოში გაყენებენ, აი OpenSpec-ი ძალიან მარტივია, რავი, 1 საათში გასარჩევია, არაფერი არ არის. ეს არის უბრალოდ სკილების და იმეების კომანდების ერთობლიობა, რომელიც ნებისმიერ თქვენ AI მოდელს თქვენ გამოიყენეთ კურსორისთვის, რავი, კლოდისთვის და ასე შემდეგ. და ანუ რაღაც წესებში გაყენებს. არის რაღაც წესი, როგორ ქმნი ამოცანის შიგ-თავს. მე აკონკრეტებ ამოცანას, მე ისა რა ქვია, აგენერებ ფაილებს, მაგალითად დიზაინ ფაილს აგენერებ, სადაც აღწერილია ტექნიკური აღწერა, ტასკების ჩამონათვალს აგენერებ, მე უშვებ გენერაციას, მე ამოწმებ, მე აარქივებ და ანუ რაღაცა წესი ექვემდებარება და შესაბამისად რაღაცა ფრეიმვორკში გაყენებს და რაღაც ქაოტური არ არის ეს პროგრამირება.
შესაბამისად ესეთი ბევრი შემოვა ეს მხოლოდ დასაწყისია ჯერ. კი, ანუ სადაც მოთხოვნა ახლა მან ეგ ბაზარი გადაივსება ფრეიმვორქებით და თულებით და პრომპტის გენერაციის ანუ კიდე საკეია იქ რომელიც პრომპტს დააგენერებს ის იმას. მოკლედ ეგ ბაზარი გასაგებია რომ ანუ ბაზარში გულისხმობ ინდუსტრიას გადაივსება მაგრამ კიდე რა მაინტერესებს AI-სთან დეველოპერთან მიმართებაში, იმიტომ რომ უმრავლესობა აკომენტარებს ამას და აინტერესებთ, რომ რატომ შეაჩერეს დიდმა კომპანიებმა ჰაირინგი. მე თქვა ისიც, რომ ჩვენ მაგალითად არ შეგვიჩერებია და ეხლაც დევს რაღაც ვაკანსიები, მაგრამ კი მესმის ასე საკომენტარებთ, ახლა რა შედარება რო ავიღოთ, რა ვიცი, 5-7 წლის წინანდელის, რომ დეველოპერი, რა ვიცი, თუ გეწერა LinkedIn-ზე, იყავი მართლა თუ არა, ბაიცაყავდი ყველას სამსახურში და ჩემი აზრით ეგ არის ზუსტად იმის გაბოძახილი, რომ ესე რო აყავდათ ხალხი, ეხლა რო აღარ აყავთ და მე ვამბობ, ჩემი თეორია ესეთი არის, რომ ეხლა რადგან პერფორმანსი გაიზარდა, რესურსი გამოთავისუფლდა და სანამ ეს რესურსი არ გაივსება, ისევ და გაივსება უეჭველი, არ დაიწყება ჰაერი, მერე ისევ დაიწყება მეთქი. შენ რას ფიქრობ? მე არ მგონია რომ ეს მე უფრო რა თქმა უნდა AI ფაქტორია, რაც ახლა მოხდა, ეგ მაგრამ რავი ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე ამდენი წლის განმავლობაში ესეთ ციკლები იყო 5 წელიწადში ერთხელ. აყავდათ ხალხი, თან აი ვიცი დიდი კომპანიები რომელიც საქართველოში აყავდათ აი ეს ვაფშე არ უბრალოდ აყავდათ. 2016-ში იყო საქართველოში Liberty და TBC-მ რო დაიწყო აყავდათ. იქამდეც იყო მე ერთი პერიოდი TBC და ბოგი, მე ბოგი უფრო ნაკლებად იყო ხოლმე ამაში. ბოგი რაღაცა სტაბილურად არის, მან ბოგი სტაბილურია მართლა ხო მან თანამშრომლებით ამბობენ. ხო და აი ეს ციკლები იყო ყოველთვის, მე ხალხს უშვებდნენ, მე ისევ აყავდათ. AI შეიძლება ოდნავ აასწრაფა ესა. მე უფრო იცი რას ვიტყოდი, რას ვამჩნევ. AI უბრალოდ გააქრო ჯუნიორის ვაკანსიები. უბრალოდ ჯუნიორის ვაკანსიები. მაგაზე მე ცალკე მიმართულება მაქვს, რომ ჯუნიორი კლასიკური გაგებით, აი ჩვენ რაც გვქონდა აკადემია. აკადემიაში ხო გახსოვს რა შეასწავლეთ, რომ რავი, კრუდი უნდა გაეკეთებინა, ერთი ფორმა უნდა აეწყო და მე მიუშავდით ვიღაცას. და ეგ ეხლა აღარ არის, ხა რომელ კრუდზეა საუბარი, ნებისმიერი ჯუნიორი დაგიწერს იმას და მე მაგას ვიძახი, რომ ანუ კლასიკური გაგებით ჯუნიორ დეველოპერი აღარ არსებობს. აღარ არსებობს. უბრალოდ ცოტა სახიფათოა იმ მაგალითად ჯუნიორებს, რომლებიც ყავს კიდე რა, რამოდენიმე ჯუნიორი, ანუ ჯუნიორებს არ ვაძლევ ცდილობ რომ AI უფრო ნაკლებად მივცენ. ანუ მინდა რომ უბრალოდ ისწავლონ რა პროგრამირებაში, საბაზისო მაინც იცოდნენ, კოდის საკითხვა იცოდნენ, რაღაც ანუ ჯუნიორს აქ ის ფუფუნება ცოტა ხანი რომ ანუ მისგან არ ვითხოვთ ეგეთ პერფორმანსს, შესაბამისად რაღაც პერიოდი შეგვიძლია დაუთმოთ რომ განვითარებაზე 100%. იმიტომ რომ მაინც ვთვლი რა ცა უნდა მაგარი პრომპტი დაწერო. ჯერჯერობით მაინც. ნახე, შეიძლება დაწერო სრულფასოვანი აპლიკაცია ისე რომ ერთი ხაზი კოდი არ დაწერო. ეს უკვე რეალობაა. ეს უკვე რეალობა, მე ნაცადი მაქვს, არც თუ ის რა Hello World აპლიკაცია, ნორმალური production საშუალო სირთულის რაღაც სისტემა შემიძლია გავაკეთო ისე რომ ერთ ხაზს კოდს არ დავწერე. მაგრამ თუ მინდა რომ ის პროექტი იყოს ოპტიმალური, ის პროექტი მუშაობს კარგად, იყოს მარტივად განვითარებადი რაღაც ექსტენშენების მიმატება იყოს მარტივი, ჯობია კი რა აუცილებელია რომ გესმოდეს რას აგენერებს ეს AI. ანუ შიგნით ჩახედო შეგეძლოს. აი ხო მოგიყევი, ჩემმა შვილმა დაწერა აპლიკაცია, რომელიც მუშაობდა და თავისთვის იყენებდა იმდენად ამ სფეროში არაფერი არ იცის, რომ ანუ კოდი არ იცის რა არის, ანუ ფაილი რო JavaScript-ის, ანუ HTML ფაილი JavaScript-ზე იყო გაკეთებული, რომ მისცა GPT-ზე გააკეთებინა, GPT-მ რომ მისცა ამ ფაილისთვის რა ექნა ის არ იცოდა, მაგრამ დაწერა აპლიკაცია, რომელსაც მე რო ვიყავი, რა ვიცი, 20 წლის, ხო? მაშინ ეგ რო დამეწერა, ალბათ რა ვიცი, ღამეები უნდა მეთენებინა რა და ეს ფუფუნება ჯუნიორებს დღეს აქვს, ნამდვილად. დღეს აქვს, ხო და ამიტომ ეს ბალანსი დასაცავი. მე მაინც ვთვლი, რომ რა ვიცი, შეიძლება ზოგიერთი ეს ძველი ყაიდის დეველოპერი, მაგრამ მაინც უნდა ესმოდეს რა გენერირდება. როცა C# წერ, მაინტერესებს, ანუ არ ვხსნი და არ უყურებ EL კოდს ახლა და ასემბლეის დონეზე. ეს არა, მაგრამ ჰალუცინაცია ხო უნდა მიხვდე, რომ რაღაცა გაბაგა. ჰალუცინაციას მიხვდე, არ მეუბნებ, რომ C#-შიც კი, ანუ მესმის, როცა წერ ამას, ამის უკან როგორ მუშაობს .NET-ის მანქანა, როგორ ამუშავებს და შესაბამისად შემიძლია ოპტიმალური კოდი დავწერო. იგივენად მესმის როგორ ხდება მუშაობს SQL სერვერი, ისე ანუ რაც უფრო მეტად იცი ღრმად, მით უფრო ოპტიმალურ კოდს დაწერ.
უბრალოდ ეხლა ოპტიმიზაცია რატოღაც მეორე პლანზე გადავიდა, იმიტომ რომ მე როცა ვიწყებდი პროგრამირებას და ვწერდი, მაშინ კომპიუტერის რესურსი არ იყო ისეთი მაღალი და უნდა მეფიქრა ოპტიმიზაციაზე. ეხლა იმდენად იზრდება რესურსები, რომ უკვე მაგალითს მოვიყვან რა, როცა ვწერდით ჩემ პირველ მობილურ აპლიკაციას, მაშინ იყო უკვე არსებობდა მულტიპლატფორმული საშუალებები, Cordova იყო ეგეთი HTML JavaScript-ი შეგიძლია აგეწყო აპლიკაცია. აი საშინელება იყო ორ გვერდიანზე მე აპლიკაციას ვერ აწყობდი, იმიტომ რომ ჭედავდა. ეხლა ტელეფონების სწრაფქმედება ისეთია, რა ვიცი, 8 ბირთვიანები ის არის ხო, არაფერი. მარტივად რო ავხსნათ, ჯენზის არ ემახსოვრება, მაგრამ დენდის, რაზეც ჩვენი დროის PlayStation-ი 5, დენდის, რაზეც მარიო და ეს კონტრა ეგ 8 ბიტიანი თამაშები, ოპერატიული რაღაცა device, რაც ქვია კომპიუტერს ვერ დავარქვათ, ოპერატიული ქონდა 4 კილობაიტი რაღაცა და ანუ Nintendo-s პროგრამისტები 4 კილობაიტი ატევდნენ თამაშებს და ეხლა როგორ თამაშებს რა ჩართო თამაშობ. ხო, ანუ და მე მაგაზე დღეს მომიტანა ერთ-ერთმა დეველოპერმა რაღაცა დახოსტა და სერვერზე მინდა ოპერატიული 32 გიგაბაიტი ქონდა application server-ზე და მეტი მინდაო ვერ ქაჩავსო, აი რას ვერ ქაჩავ. ეგ უკვე ნამეტანია. ეგ უკვე არ ნამეტანი არა ოპტიმალური კოდია, ხო? ანუ ხო ეგ არის რა თემა რა, ამიტომაც რავი, აი მიჭირს თქვა, მაგრამ ერთი რაღაც რაც შემიძლია პროსტა summarize რო გავუკეთო, ანუ შევაჯამო. ძალიან კაი რაღაცაა. საფქმედება გაზრდილია უკვე ვზომავთ ამას. ხარისხი გაზრდილია თუ ჩარჩოებში ჩააყენებ, ამასაც ვზომავთ. უფრო მეც ვაკეთებთ. მიუხედავად ამისა, არავინ არ გაგვიშვია. არა, გაშვებაზე ლაპარაკიც არ არის, აყავს შეცირე, ხო, აყავს. ბოლო 2 თუ 3 დეველოპერი. უბრალოდ ჩვენ ახლა მივხვდით, რომ უფრო ამ რაოდენობით, უფრო მეტის გაკეთება შეგვიძლია. ამის გამო მოთხოვნა ჯერჯერობით არ გვაქვს, რომ მეტი ავუყაროთ. კიდე ერთი კითხვა, რაც მაწუხებს არის, რა ეშველება ენებს? ანუ პროგრამირების ენებს, ეხლა ჩვენ რასაც საუბრობთ, ეგ ნიშნავს, რომ შენ იქნები პროგრამისტი, რომელიც რა ვიცი, დიდად ენაში შეზღუდული აღარ იქნები რა. ახლა შენ თუ კაი პრომპტს დააგენერირებ, იმ კოდს C#-ზე დააგენერირებ, PHP-ზე, Java-ზე თუ რა ვიცი, Python-ზე. სიმართლე რო გითხრა, ეხლა რა განსხვავება ენებს შორის? ეხლა მეც უმაგას ვსახი, ერთი კვირა სჭირდება ნებისმიერ დეველოპერს, რომ ენაზე სინტაქსი გადაერთოს. ხო, ანუ თითქმის 80% ენების C-ებრი ენებია, ანუ სინტაქსისით. გამონაკლისებიდან მაგალითად რა ვიცი, Python-ი მაგალითად, ხო? ხო, კი ბატონო. ხო და ანუ მარტივია, აქ უბრალოდ იჭედები ორ რამეში რა. ალბათ deployment-ში. ფული რა, ანუ ჰოსტი და საპორტი რა. შენ თუ გაქვს ბევრი ფული, რავი, ისე რა. მანდას თუ cloud-ზე ხარ, მანდას აღარ იჭედები პირდაპირ. ხო, მაგრამ ხო, განსხვავებები ფრასებში არის. ხო, შენ თუ გინდა ყველაფერი open source-ი რაღაც, რავი, აირჩევ, თუ რაღაცა PHP-ს აირჩევ, Python-ს აირჩევ, ან შეიძლება Java-ს აირჩიო, თუმცა ნუ Java-ზე უკვე თუ კაი ხარისხიანი გინდა, მაინც ფული უნდა გადაიხადო. თუ თქვათ ისა ფული გაქვს, რავი, .NET პლატფორმას აირჩევ და იქნები კომფორტულად. ალბათ საქართველოში, იმიტომ რომ .NET პლატფორმა ევროპაში ისეთი ფასი ჯდება. .NET-ი არა, ახლა ქორი უფასოა. SQL სერვერზე თუ წავალთ, მაგას საქართველოს ბიუჯეტი არ აყოფა. ანუ SQL სერვერზე კონფერენციებზე თუ ახსენებ, უკვე დაგცინიან, ანუ იმიტომ რომ ყველგან პოსტგრეა. არა, მესმის რა, ბევრი რაღაცა ხა SQL-ი შენ კარგად იცი როგორ მაწამებს მე და დღესაც კი, რა ვიცი, აქტივის არა რეპლიკაცია არ უარგათ, ბევრი შეზღუდვა აქვს დღესაც რა. ხო და ამიტომაც, მაგრამ ნახე მეორე ხა იდეამ დავარტყა თავში, წამიგინე შენ გინდა რაღაცა ძალიან პროგრამის იდეა, გინდა ძალიან ოპტიმალური გააკეთო. ნუ აი მართლა საჭიროება არის რა ოპტიმალურის და ნუ მოდი ვაღიაროთ C# იცი, შეიძლება C++ იგივე სინტაქსისი აქვს, მაგრამ იქ 1000 თავისებურება. არა, მე garbage collector-ი არ არის, ბევრი რაღაცა უნდა გაითვალისწინო. C++ და assembler-ი ისევ ანუ C++ კოდს, რა თქმა უნდა, იდეალურად დაწერს, მაგრამ მე მაგ კოდის იდეალური ოპტიმიზაციაში მაინც ადამიანი იქნება. ამიტომ შეიძლება, მაგრამ თუ ერთი და იგივე პროგრამა გაქვს, ხო, და გინდა გააკეთო C# და C++, ეხლა შეგიძლია გააკეთო C++-ზე. რა თქმა უნდა, ყველაფერს და იქნება, მაგრამ აქ არის თუ მაგის საჭიროება, ეგ კითხვა ისმის ეხლა მთავარი რა. აი, საინტერესო იმაში შევდივართ, მაგრამ ნუ ნახოთ, მე უფრო თუ ფასმა და
ამ რეგულაციებმა არ ვიხმარ მუშუგლეხოს არ გაგვიხურა მაშინ კარგად წავედი რაღაცა რევოლუცია მოხდება და გამოთვლითი სიმძლავრე არ დასჭირდება რა იმიტომ რომ ხო სხვანაირად არ იქნება ამას ვეღარავინ ვეღარ დაახევინებს უკან და ეგ მოხდება რა სხვა დივაისებზე გადავლენ რაღაცა უკეთეს მოიფიქრებენ მაგაზე. იმედია თორე ის რა კომპიუტერი ვერ ამიწვია სათამაშო, იმიტომ რომ ისეთ ფასები ხეს ვიდეო ბარათზე და ოპერატიულზე, ეგეც და ხო კითხვაზე ანუ ბევრი კითხულობს რომ რა ენა ვისწავლო ხო და მაგაზე ეგ არის პასუხი რომ აუც პრომპტ ინჟინერინგი ისწავლეთ და ენას რომელიც გინდათ არ ვიცი როგორ უნდა ურჩირო არა მე მაგათაც ყოველთვის მემოდიან ჩემთან მე მეკითხებია რომელი ენით დავიწყო არა არის რამოდენიმე ენები რომელთაც შეგვიძლია დაიწყო ანუ არის პითონი მარტივია ძალიან თუმცა პითონს ერთ თავისებურება აქვს სინტაქსისი ოდნავ განსხვავებულია ხო პითონი შეგვიძლია დაიწყო C# უფრო გლობალურ ბაზარზე დიდად არ არის მოთხოვნა C# ნუ არის მაინც ეხა ვერ იტყვი მაგრამ ნუ ხო უფრო ევროპაში უფრო C# და Java-ს თუ დაიწყებთ კაია ანუ ბიძაშვილმა დაშვილები არიან საერთოდ და კაია დღემდე PHP-საც კი იყენებენ, მართალი უგეწლები არ მიწერია, მაგრამ რა იყენებენ ხო? მაგრამ PHP-ს მინუსი უბრალოდ ისაა, რომ ეგ code web-based არის რა. კი მინახია მაზოხიზმი PHP-ზე desktop აპლიკაციების, მაგრამ ნუ ეგ web-based-ია და Java-ს თუ ისწავლი და C# თუ ისწავლი და მათ ინფრასტრუქტურას გამოიყენებ, ხო? შეგვიძლია desktop აპლიკაციაც აკეთო, web-იც აკეთო და ის კონსოლიც აკეთო. ბარებ კაი კითხვა გამახსენდა. მაინც. რა ეშველებათ front-end developer-ებს? არა, მეგონი არაფერი. არა, რატო, ნუ ვიტყვით იგივენაირად. თანამედროვე front-end-ი უკვე ისეთი დიდია, რომ იქაც, ან თუ წინათ ჩემ დროს, როცა მე ვიწყებდი front-end-ი იყო HTML-ი. მესმის რომ Angular-ი და იმას რასაც ვლაპარაკობ C#-ზე, იქაც იგივე Angular-საც ეხება. მოდი ესე ვთქვათ, რომ მე რომ ესა იმ შემთხვევაში როცა მე არ გამოცდილებ მაგათად React-ში, ხო? გამიკეთები აპლიკაციები React-ზე, მაგრამ რომ მიჩვენებია მე დეველოპერისთვის იმის გამო რომ მაინც არზე არა ვარ და არ გამიყენებია, არ არის ოპტიმალური კოდი. უფრო პრომპტში ეხლა. არა, ნახე, მე მაინც მაგას რომ ოპტიმალურ კოდს ის იმიტომ კი არ აგენერებს რომ მოდელია ცუდი. იმიტომ არ აგენერებს რომ მე ფრონტში რას გულისხმობთ ეგეც ფრონტში ჯერჯერობით არ ვიძახი აპლიკაციებს. მე ვიძახი Angular-ი იყოს, XJS-ი იყოს, React-ი. ნახე რას ვამბობ, მე მაინც გონია რომ შენ დაგენერებული კოდი რო არის ცუდი. ეს კი შეიძლება თუ ეხლა ძალიან ძველ მოდელს იყენებ, შენ მოდელის ბრალი იყოს, მაგრამ უმეტესად მოდელის ბრალი არ არის. ეგ არის პრობლემა იმის რომ შენ პრომპტი გაქვს ცუდი დაწერილი. პრომპტს შენ თუ არ უკონკრეტად პრომპტი უნდა წეროთ, როგორც აპროგრამებთ. დეტალებით, ტექნოლოგიებით, რავი, პატერნები, ყველანაირად უთხრათ როგორი კოდი გინდა და დაგენეროთ, იმიტომ რომ როცა უტოვებთ ვარიაციას ის ყოველთვის ან ჰალუცინაციას გამოიწვევს, ან რაღაცას თავისას მოიგონებს. ნახე, სხვანაირად გაიგე შენ, ანუ მე მაგათ front-end developer-ი როგორც ცალკე ხე, ჩვენ ხო ყავს ცალკე front-end-ები. აი ცალკე ფრონტი თუ იარსებებს კიდე მე მგონი იარსებებს კი, იმიტომ არის რთული სისტემები, სადაც ფრონტი არანაკალებ რთულია back-end-ისა. მაგრამ ხო, ნუ პატარა თუ შენ თუ ლაპარაკობ ბაზარზე პოზიციონირება გაუჭირდებათ მარტო თუ შენ ამბობ, აი თუ შენ ამბობ ისეთ front-end აპლიკაციას, სადაც 5-6 კვირტია, იქ თავისთავად აი საიტებისთვის ეგეთი რაღაცა ხო, ეგეთებისთვის ეგეთ არა, მაგრამ ჩვენ თუ ლაპარაკობთ შიდა სისტემებზე, სადაც UX დიდი ჩვენი ფრონტი მაგალითად რო ავიღოთ CSS-ის სტაილი არ გიგონოთ სისტემა თქვია CSS-ის ფრონტი რო აიღო ეგ ცალკე სისტემაა ხო იმიტომ რომ იქ ანუ აქ უფრო სპამი დგომა გამოყენებული აქვს ბიზნეს ლოგიკის ნაწილიც ფრონტენდშიც არის თან 15 წელია იწერება და მით უმეტეს ხო და ამიტომ დარჩებიან ხო მაგრამ ნუ იგივენაირად რა იგივენაირად ალბათ ხო რა რომ უბრალოდ მე მგონია რომ ფრონტ აი მე კითხვაც იყო მაგიტო დავსვი და ფრონტის დეველოპერები ვინც ხართ თან მიაშველეთ ბექენდიც ხო ეგეც და პლუს მაგისა კიდე ერთ შევა ნუ ხართ კოდერები თუ კოდერები ხართ გაქრებით ან უნდა გახდეთ ბიზნეს თქვენ უნდა გახდეთ სისტემური ანალიტიკოსები ანუ ანალიტიკოსები უნდა გახდეთ რომელსაც შეუძლია გაანალიზოს პროექტი დააყოს მარტივმავრულებად მისცეს სწორი დავალება შეამოწოს ანუ უფრო მგონია რომ დეველოპერი და სისტემური ანალიტიკოსი გაერთიანდება რაღაც დონეზე და დაუბრუნდებით 2010-იანამდე სადაც საერთოდ არ ვიცით რა იყო სისტემა ანალიტიკოსი არ იყო და ჩვენ თვითონ ვიყავით ანალიტიკოსები ეხლა დაგეწერა
კარგით მეგობრებო, მე მგონი კაი პოდკასტი გამოვიდა და ამ პოდკასტს დავდებთ. ნახავთ დღეს დავამონტაჟებ. თქვენ მინდა გთხოვოთ, რომ დაალაიქეთ ვიდეო, ლაიქი არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ლაიქი განაპირობებს რამდენ ადამიანამდე მიიტანს YouTube-ის ალგორითმი ამ ვიდეოს. დამიფასეთ ეს შრომა, რასაც ვწვალობთ, აგერაკადი ვიცის, რატოს ვწვალობთ. დააფასეთ ეს შრომა, მომეცით მოტივაცია, ამიტომ დაალაიქეთ, დაწერეთ კომენტარი, რომ მოიგოთ MacBook-ი და მინდა გთხოვოთ, რომ კომენტარებში ასევე დაწერეთ ხოლმე კითხვები, რა თემები გაინტერესებთ, რომ მე მგონი ამ პოდკასტს ჩვენ გავაგრძელებთ კიდე და აქ განვიხილავთ ხოლმე ბევრ სხვადასხვა კითხვას, რასაც თქვენ დამისვავთ და დაგვიტოვებთ კომენტარს. მოკლედ დღეისთვის სულ ეს იყო. კიდევ ერთხელ დაალაიქეთ ვიდეო და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ნახვამდის.